ქართული ხმების სოლისტი ზურა ბაკურაძე რაჭაში უბედური შემთხვევის შედეგად გარდაიცვალა. მომღერალი რაჭაში სამსახურეობრივი მივლინებით იმყოფებოდა. Მას კლდეზე ფეხი დაუცდა, მაღალი სიმაღლიდან გადავარდა და შედეგად გარდაიცვალა. ცხედარს რეგიონულ საავადმყოფოში სულ მალე გადაასვენებენ. Ანსამბლ ქართული ხმების წევრი ზურა ბაკურაძე 42 წლის იყო, მას ორი შვილი დარჩა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ქართული ხმების სოლისტის გარდაცვალებას სოციალური ქსელის ოფიციალური გვერდის საშუალებით ეხმაურება. Ძალიან მწუხარ ქართული ხმების სოლისტის უნიჭიერესი ახალგაზრდის ზურა ბაკურაძის ტრაგიკული გარდაცვალების გამო ვუსამძიმებ მის ოჯახს, ახლობლებსა და კოლეგებს, წერს საქართველოს პრემიერ-მინისტრი.